დღეს სამი ჰანგრი მე. დღეს ერთმანეთს სამ სხვადასხვა სპორტში შევეჯიბრებით. ესენია ჩოგბურთი, ფეხბურთი და კალათბურთი. ჩვენი მიზანია გამოვავლინოთ მიუხედავად ასაკისა და წონისა, ვინ არის ყველაზე მეტად სპორტული და ვინ არის სრული ნაგავი. ამასობაში არ დაგვავიწყოთ, რომ ჩვენი წარდგენი არის betlive.com-ი და დიდი მადლობა მათ წარდგენისთვის. დავიწყეთ. პირველი სპორტი იქნება კალათბურთი, სადაც დავტესტავთ ჩვენს საკალათბურთო უნარებს, რომელიც დამიჯერეთ, რომ მრავლად გვაქვს. ჩვენი პირველი შეჯიბრის სტუმარია ქართული კალათბურთის ნამდვილი ლეგენდა, NBA-ის 2002 წლის დრაფტის მეხუთე ნომერი, ნიკოლას სკილიშვილი from Tbilisi of the Republic of Georgia, who played for Benetton. Fast break, حسين بيمرر، نيكولاس بيسجل، ما بيسجل منا نيكولاس. I love this game. სულ გვექნება სამი შეჯიბრი. პირველ შეჯიბრში ჩვენი მიზანია დავაგროვოთ რაც შეიძლება მეტი ქულა. ამისთვის გვაქვს 2, 3, 4 და 6 ქულიანი ზონები. ქულების დასაგროვებლად გვექნება 2 წუთი. შეჯიბრს იგებს ის, ვინც ყველაზე მეტად მიუახლოვდება პროფესიონალი სპორტსმენის შედეგს. კარგი, მოკლედ წარმატებები შენისი და გელოდებით. შეგახსენებთ, რომ ვინც ყველაზე ახლოს იქნება ნიკოლოზ სკიტიშვილის ქულასთან, მიიღებს 2 ქულას, მეორე ადგილოსანი 1-ს, ხოლო ბოლო ადგილოსანი 0-ს. ხოლო თუ ნიკოლოზ სკიტიშვილის შედეგს ვაჯობებთ, 3 ქულა დაგვეწერება. რაც გამორიცხულია, ამიტომ დაივიწყეთ ეს წესი. ტოვებ, ყველაფერს ვიხდი, ბოტასებს გავდივარ აქ. ვიპარები. აბა გავამხმევოთ ნიკოლოზი. ოიცა ეს დაიწყებ? ეხლა მიდის დრო. ეგ არის. არ აქვს ხო? არ შემარცვინო. ჯერჯერობით ორიანების სტრატეგიით არის და ამართლებს. ხო, გავხურდე, ჯერ გავხურდე. მე გავხურდე ჯერ და ნელ-ნელა უკან გადავინაცვლე. არ არის საჭირო უკან წასვლა. არა, ანიბოლი იყო ეს ორფულიანი, კი ბატონო. ჩემი გეგმა არის ერთი. ერთმანეთს ვეჯიბრებით, მოკლედ გასაგებია ყველაფერი. არ დამიწყებია რა გინდა. მე მგონი ბოლო წესი ამოსაგდებია და ამოსაჭიროა. რომელი, რომ ნიკას ვაჯობოთ? აი, ესე თუ ვაჯობებთ, ესე თუ ვაჯობებთ. აი, ამ დროს რა ხდება, ამ დროს? დავშე? არა, არ იმოქმედა საერთოდ, იმიტომ რომ აგრძელებს. ოი. ნელა ავდივარ სამი. არა სუფთა მაინც შევადი. აუ, აზრი არა. ეხლა შუტერი ყოფილა, შენ ვინ მოიყვა? ხო გთხოვეთ, ის მოიყვანეთ ხო რა. კობი. ბოლოს ფალდახოჭული ჩაგვიგდე. ოვარდი ვითხოვეთ. ორს მოვასწრებ. ორს მოვასწრებ. აუ. 106. გათავდა. თქვენსკენ არის, ხო ხედავ? ბრავო რა. რამდენი? 106? მე ჩავაგდე, ვერ დაინახე თუ კამერებმა დამაფიქსირეს, იმიტომ რომ შეიძლება ერთადერთი ჩაგდებული იყოს ეს. ნიკა დაიწყებ ხო? 106 ქულას მოვაჯობო, ხო? არ გატყდე, იცოდე ძალიან რაღაც ისეთ რაღაცეებს გეტყვი. ჯერ ნერვიულად ბურთი დავიჭირო, ეგ პირველი ფასი ჩემთვის. წავიდა ნიკო. ბოლომდე, აი ესე, მოჩა. კარგი ხარ. ვამოს! მოჩა. ბრავო, ბრავო. ვამოს! წავაგე რა. მანიბო ვამოს! გავაორმაგე ის. აუ რა ნაკლია. ნახე, მე-6-ე გამოთვლილი ქონდა, მე-6-ე. ჩოგბურთის იმედი ხარ. ვაიმე. აი ეგ არის ორი კურდღლის მაღევარი. დარჩი ორი ბურთი ხელში. ნახე ბიჭო, ცალი ხელი ჩააგდო. ოჩა. მოდი, ეს დამეწევა მე. მოდი! მოდი! ჩემი მაინც საჩხერული შევიდა. ვაიმე! აჰა, მოდი მაშინ. ექვსიანები როგორ განდაგდა ეს? ხედავ შენ, ამბიცია მომწონს, ამბიცია ოჩა! ეს თამაშობდა, აშკარად. დავაი, ერთს ჩააგდებ, აუ რა ხელი გააყოლე, თითები გააყოლე. ჩხილები, აუსი ჩხილები. დაკაწრე ბურთი. აი ესე. დაპორჭყნე ბურთს და ნახე როგორ წაიშორია. ბრავო ნიკო. არ ყოფილა ადვილი კალათბურთი, ხო ხედავ? მე მზად ვარ. ყველას ქულა იცი კანში. წავიდა თორნიკე, აბა შენიც. აბა. ოპა! ოუ, რა სტარტია. როგორ მოგვატყუა, ხედავ? აყოლე, ოჩა, ოპა! აი ესე, კონფიდენტი, დავაი. საღალთა, ეს ორიანია, ხო? აუ, აქედან მესროლა. მეც მაგას ვფიქრობ, სულ ორიანები ხო არ ვისროლ. აცი, გადააშორე წინ არ კინას. აი ესე. მანიბოლი. არ აქვს. Yes! მაჯით ესროლე, მაჯით და მაღლა. აა, გავიგე, всё. დაეღალა მაჯა. აი ეგ არის, მაჯას რო არ ამუშავებ, აგერ კაცი ამუშავებს და კი ნახე. თოკო, ჯობია რომ ექვსიანები ცადო, დამიჯერე, იმიტომ რომ ხო, აი ეგრე. მაგარი რჩება იმისა. აი აუტები, თოკო, შენ აუტებს ფეხ მაგრად. გავარდა ბიჭო. ჩავარდა კიდე. ეგეთები შეიძლება. ესე შეიძლება გარშო კი? რეებს ვაყურებ. ჩავარდა. კაც ცხოვრებაში მსგავსი არ არის. ჩავარდა ბიჭო. დაეწიე ორიც. ორი გინდა. გიდი. მოსულიყავი და მეს მოდი დავიწყოთ. ეს რაღაცა საეჭვოდ ემზადება. აი მას როლა აქვს მე მგონი. უეჭვე. არა, კი ზოგადად დგომია აქ. შერბენია. არა, მარტო დგომია მე მგონი. ალეიუპებს ისვეს მაგრამ. ო, ეს სერიოზული ფორმა იყო, ბიჭო. ოსა. ნახე რა ტრაექტორიით ესვის, ბიჭო. არა, კარგად მიდის. ყოჩა, გუგა, მიდი. თაჩი აქვს, თაჩი. საღო, გუგა! გავამხნევოთ რა. რავა, ესე ჩავარდა, გუგა, მანიბოლი იყო. შენს გაჩუქეს ერთი ესე. მე რატო არ მოწონს არა? აი დავიწყე რა. ო, ამან თუ გადაკეცა. არა, ორიანები ჯობია. აუ, ჩემი. ო, გაშვება. შვილი გამიტეცა. დააკვირდი, მოვიდა. რაღა ჩავაგდო ეხლა. ჩემი. გადააგდო. აუ, ჩააგდო. ნიკუშ, რატო ეხმარები, მოდი. მეორეზე გავდივარ, რაც. ოპა, ბრავო! საღო! რამდენი ქულა აქვს? 14. საღო! ოპა, 2-6-იანი და ეგ არის. როგორ თოკო? 2-6-იანი, აი ესე. ალე! როგორ ჩავიდე? ბიჭო, სად გავძვერი არა ბოლო ადგილზე? დამსახურებული ბოლო ადგილი ავიღე. იმედია შემდეგ ჩელენჯებში გამოვასწავლე. ეხა ჩატენვები. ჩატენვები. მეორე შეჯიბრში ნიკოლოზ კიტიშვილი იცავს ფარს და ჩვენი მიზანია ერთ წუთში რაც შეიძლება მეტი ქულა ჩავაგდოთ მის წინააღმდეგ. ოპა! ნახე სად მომასწრო, ნახე, ვაიმე შენ. გაგიმართლა. აი ამას დაგაფარე. აი ამას დაგაფარე. აი ამას დაგაფარე. კარგად დაუფარე ერთი ასწავლე. ნახე. დავაი. დავაი. მიდი. ნახე. მინდა რა. არა, არ შეიძლება ამის დატოვება. ნა ვისროლს. ნახე მოატყუა. ებლეფა. ჩოგბურთის ბოტასით რა დღეშია? ესროლე. ორი ქულა მართლა ძალიან მაგარი შედეგია. რა ვქნა ძმაო, არ დაინდოო მითხრა. ნახე. ნახე როგორ უნდა მოგე. აი. შანსი არ მაქვს პროსტა. ო, რა კაი დათვიხარ? ოპა, აზრი არა აქვს. თან ჩემთვისაც კაია, ფორმაში შევა. ო, დამენძრა რა. ნახე რა, რატო მოგაკ ესე ახლა? მიდი. რა პატარა ჩანს. შემოდი. ნახე, არ უფარებს. რა თესაობა ის არ ვიცი რა. ჩააგდე, თორე დამერხა რა თესაობაში. 6, 5, 4, მიდი. 3, 2. არ გადაყირავდე შენი ჭირი. ბრავო ნიკო, მაგარი მცდელობები იყო ძალიან. ე ამასთან არ მიდიოდი რა. დავაი. რაო. გატეხა ტიპმა. წამით. რა არის? რა ხდება? ნახე ეხლა. მოვედი. ჩანთის ნიკა რა არის? მე რატო არ მაქვს? გუგა შეაწუხა ხო. ურა დამიფა. კიდე კარგად ვცდილობთ მართლა. ეხა მართლა გიჭერ. ნიკა არ დამღუპო. ეხა მართლა გიჭერ. მეორე ხელი არა. ეხა მართლა გიჭერ. რბილად, ნუ იძაბებ. აღარ შეწუხდი. მადლობა რომ გამithვალისწინე. მესამე ჩელენჯში ჩვენი მიზანია 760-ის თანამედროვე ტექნოლოგია გამოვიყენოთ და დიჯიტალ თამაში მაქსიმალურად ბევრი ქულა დავაგროვოთ. აბა, დავამღეროთ. 3 2 1. წითელი არ გვაწყობს? აი ხუთიანს. ოი 27-ით დაიწყო რა, რა პონტი. აი სამივე ერთად. რა შეუკრიბა? ოი. კაი პალასამი. ერთიც და გააორმაგე. ქულების კაი პალასამი საზე ხარ? გამოუტანა, სულ მწვანეები არ მიიღო ეკრანმა. ეკრანმა არ მიიღო. ორმაგებია უკვე. 74, 68. რა ხელა ქულებს უნდა. აქ თავარია ესე იგი მწვანეს გაარქვა. ბიჭო. სამი ქულის შანსი გვინდა. არა, ტყვია-ტყვიაში. 485 ქულაა. ტოპ ქულაა ესე. პასერი არ ვიყავიო და იმენა იდი 8 ასისტი გააკეთა. ჰაერი გვჭირდება, ჰაერი ბევრი ან წითლები. ეარბოლები რა გეხვეწა. როგორც გიყვარდა NBA-ში, ეარბოლები, მიდი. 734. ვამო, მიდი უცბად შედიხარ. რეკორდი მოხსენი მე მგონი. 734 უნდა აჯობო თოკო. ახლა გაჩვენებთ ვინ არის რა. წითლები ხო, წითლები 38 ეგრე. ეს გაგვარდა. თორნიკე მე კარე იყავი და მე მგონი რაღაცა გმართობს. არა და ხო გავარტყი, ნახე ყველას ვარტყი. ოპა. ეს შემთხვევით გარდა ხო, არ უყურებ. იგი კაი სამიანია. მუჯა მწვანე მოდის და კარგი -26-ია. მე მგონი მინუსით დაასრულებ. კაია თოკო. გააგრძელე. ეს სანადიროდ არ უნდა გაუშვო. არა და ეს აა ეგ კაი იყო. აი გაარტყი. ეს ჩემთან არ გამოსულა, ნო. თოკო დიდ ქულებს ურტყავს. არ გამარტყა, თავში არ გამარტყას და რასაც გინდა, ჩემს გაარტყას. კიდევ უკან. ოჯა. რამდენია? 383 არ არის. ახლა ნიკასი კაია. აბა სადა ხარ? აბა როგორ ახარ? მინუს, მიდი. აიგო, კარგი შედეგია. გავუვიდათ რომ მორჩა. აუ, რთული ყოფილა, ხო იცი? ნული გაუკეთებია ვინმე ეს? გუგაჭყონია დაწერ დავთავსე. ეს ო. გააგვირდი. კაი კაცია, კაი გულის ბიჭია. არ იჩქარო. მაგარი დამღლელი კი ყოფილა რა. კრისტალი გაექცა ამასობაში? ძალიან კარგი. გუგა 45 დასდევს, თუმცა 6 დაიჭირა. კარგია, ხო ხედავ, გახურდა უკვე, გახურდა. გუგა თამაშობს ჟოპასტენკას. არა! აიღო! არა, ყოჩა ხო. აუ, დროზე დამთავრდეს, თორე მართლა მეწევა. ხო, არა რა, მე არ დამეწევს თავარი. ვერა. 530 ბიჭო და რა ცუდად დაიწყო, თო. ეხა განახებ სწორ პასუხს. გული მიგზნობს ეს რეკორდს მოგვიხსნის ახლა. ძალიან ფოკუსირებულია. ანტირეკორდი. კარგი ხარ ნიკა. რა ცუდი ხარ. აი ესე, ოპა! 2.22. დააკვირდი, არ იჩქარო, დააკვირდი. კარგი ხარ. მით უმეტეს ახლოს რო არიან მწვანეები. მე მიმიზნებს ხურში კიდევ. ო, ნახე რა, მაინც ბოლოზე გავიდა, ნახე რა. კრისტიკი! ოი! შათლა. ნახე რა. სულ მწვანეებია და იქნება, აბა რა იქნება. გაემაზა იქ. შენ თუ ესე გააგრძელე 13 წამში ძმაო, მე მგონი მეც დამეწევი. შე დაისვენე, დრო შენია, ნიკა. ეს დრო უნდა აითვისო მაქსიმალურად, აბა რა. არ გაუფლიანდე. აბა რა, სწორია. ამ მქონდა შანსი ის სასიამოვნო. უმძიმეს ბრძოლაში ნიკოლოზ ცკიტიშვილის შედეგთან ყველაზე ახლოს იყო, ახლოს არა, შორს იყო, ძალიან შორს იყო, მაგრამ ჩვენთან ყველაზე ახლოს ნიკოლოზ ვასაძე. გილოცავ ნიკა. ამის გამოს დაიმსახურე. უღრმესი მადლობა, დიდი პატივია. მადლობა ნიკას, რომ დაგვითმოთ დრო და იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მოწვევით. საოცარი მაჯა გაქვს, მინდა გითხრა. გავერთი. მაგრად ისვი. სხვათა შორის თქვენც არ აგიშავდათ რა, უბრალოდ რაღაცები დაიჭირე, ხო? კი, ნიჭი ყველა ადამიანშია, უბრალოდ ამ თემას რომ მიგეხედათ ადრე უკეთესები იქნებოდა. მაშინ აი ამ ჩაგდების ფონზე დაგემშვიდობებით. არა. ვა! ახლოს იყავი. წავედით. მადლობა. შემდეგი სპორტი არის ფეხბურთი. ამ სპორტში ჩვენი სტუმარია საქართველოს ფეხბურთის ამომავალი ვარსკვლავი თორნიკე ოქრიაშვილი. ბრავო! როგორი წარდგენა იყო? სასწაული. როგორ ხარ ოქრი, ჩემოგი? ამომავალი ვარსკვლავი 23 წლის ასაკში. ჩვენი პირველი შეჯიბრის მიზანია 5 დარტყმიდან რაც შეიძლება მეტჯერ გავარტყათ ბურთი სამიზნე რგოლებს, რომლებიც არის 1, 2 და 3 ქულიანი. ვიწყებთ? დავიდა. აბა დავაი, პირველი დარტყმა ვნახოთ როგორ იქნება ოქრის. ოი, მოხდა არა? ზელი. წაკრა. ვამოთ, ორი ქულა. 2-ში 1. 2-დან, მაგრამ ის არ ჩამithვალეს. 2-დან 1. ოი, ძალიან რთულია ძმაო. შუაზე წავიდა, მესმის დიდი ცუნებაა, მაგრამ ძალიან რთულია. არა და შუა არ არის, აი ძალიან რთული არ არის. აი შტანგასთან ისი ახლოს არის, რომ აზრი არა. ეგა. დავაი, აბა გუგა, წარმატებები. ვეცდები რომ ვაჯობო შენ შედეგს, იმედი არ მიწყენ ამის არავითარ შემთხვევაში, გამიხარდება ძალიან. 7 დავიწყო ხო? ნახე, ეგრევე გაარ. ან მე კარი სატანას ვაკეთებ. მოდი ერთ ცხრიანს ვსვდი აბა. აა, ჩაუთვალო? კაი იყო. ჩაუთვალო ძელად და ნოლთულა. აი ძელი იყო მართლა. აბა გუგა. არის ის? ეს ხო იყო? კარი იყო. ეს უნდა ჩაუთვალო. ძელი. დედას პიცოვი მოხდა. ბარი გვეტყვის ყველაფერს. გუგა, შენ უნდა იყო ვარძელაშვილი. დავაი. კიდე ერთი ძელი. სამი ძელი გაქვს, სამში სამი გაქვს. მაგარია. გავგიდა ხო შეიანია. სამში ძელი. შენ ნახოთ რა გექნება ნიკა. მე ვიცი ას მექნება. აბა რა იცი? გუგა. მენი წარგენი, მე თვალი არა. მაქვს ეს, ეხლა მე დავარდავ რა. კარგი ხარ. აი ესე უნდა ურტყათ, ბევრი მის გარე. ორი თორმეტი. კარგია, მე კარის ატან, როგორც ატანა აზიდვა, კარგი არის. მიაყარა. ხოკო რა კარგი ხარ? ბიჭო, მე კარის ფეხები მაინც. გადამწყვეტი არის. ბიჭო. მორჩა? ორი ქულათ ორ ნიგე. აი ეხა სწორ პასუხს განახე. აი ბიჭებო, პირველი იმით დავიწყებ თუ არ გაგიტყდება. ჩვენ არ გაგვიც შენ როგორ ამით დაიწყე და. ტინაღამ დაიწყო, რა. ნახე, ძროხა ეძახე და. მაგის გამო ეხა ზედა კუთხეს გაგეტყვა. შენი გონი შენი ძლიერი მხარე იყო ეხლა. შუა ხო? ხო. შუა ფეხია ამის ძლიერი მხარე ზოგადად და აქაც ასკი შუა ფეხით დავაი ტენი შენები. შუა ფეხით შუაში გავუშვი მაგის დედაცვალი. კოსტა მშვიდობით მიიყვანეს სახლში მე ამას ხტო. აი სამიანი მინდა ხო რომ ჩაგიდოთ. ცოტა უხერხული ხო არა ნიკა? ძმებზე მაქვს საუბარი. უეჭველი არის. არა უშოს ნიკა. აი მე მგონი ყველაზე კაი დარტყმები მქონდა. YouTube ლიგაზე ისეთები გააკეთეთ რომ მე აქ ვაფშე არ ყველაზე კაი დარტყმები მქონდა, უბრალოდ ქულები ვერ მოვიპოვე. კი ბატონო. ყველაზე ახლოს იყავი რომ ყველაზე მეტი ქულა აგეღო. მეორე ჩელენჯში უნდა გავიტანოთ გოლი პროფესიონალი მეკარის კარში. თორნიკეს კარში. სულ გვაქვს 1, 2 და 3 ქულიანი დაშორებები. ჩვენი მიზანია დავაგროვოთ რაც შეიძლება მეტი ქულა. გუგა, შენ თუ არ იცი, ოქრის აქვს 14 წლის განმავლობაში 0 პენალი გამაზული და თორნიკე აიღე, იყავი პირველი ვინც აიღებს პენალს. აბა. იდი საკაო. ბრავო ოქრი, ბრავო. კინაღამ აგიღო ისე, ბრავო, მაგრამ შეიძლებოდა. აი, წაკრა. ძმები ნახე რა. სამქულიანები წავიდა. ოპ! ითვლება? აბა არ ითვლება. თავიდან რა. თავიდან. აუ, იგივე სუშვებდა. კაი ხარ. ოჩახ დაკო. ოი! ბრავო. 7 ქულა დააფიქსირა ხოშიანი შედეგია მინდა ვთქვა. ვასა! რატო ჩამოწიე ხელები? იღებდი ხო იცი? აი ხელი ჩამოწიე რომ რბილად დაცემულიყავი, ხო? არა, მაინც სულად დავეც. კარგი ხარ თოკი? ვასაა შემერჩეული. შენ გენაცვალე. შეგენაც არც გადახტა, გაეკიდა ბურთი. საღო თოკო. ყოველთვის მაგრამ იზდებდა ეს კაცი ბურთი. აი ეხა მგონია რომ არა შენ. რა ტრიველა დაარტყი თუ რა? ოი, ყოჩახ თოკი. თოკო მოწოდების სიმაღლეზე. ერთი ქულა ნიკა ვასაძეს. თოკო მიყურე და გეტყვი საითაც დაარტყავს. რო გითხარი? არა და უცხარი აქეთ არტყავ მეთქი. ვაიმე, სამი ძელი ხო იცი? მარტო შენ იტანდი მაქედან. უნდა შეიაგდო რა. არა! აი დარტყმა იყო თავით. აქეთ მაგრა ურტყო, რატო არ ურტყავ? მე რა ვიცი. აუ, კაი რა. შეაცინე. თოკო შენ ურტყავ. დავაი ოქრი. ნახოთ ერთი კარში რას წარმოადგენ. აი შუაში არ ვართო, აბა. კიდევ კაია, ოდნავ გვერდზე იყო. გაფრინდი. აუ, ჩემი კარგი. იეს! სეხნია და ხო აზე ხარ რა. ო, აი აზიდვებში მაგარია თქო ვიძახი და არ გჯერათ და. აიღე, არ შემართო. კი ბატონო. საუკეთესო შედეგი დააფიქსირე შენ ოქრი, რა თქმა უნდა. და თორნიკეს შენ გაიმარჯვე მაგას. იმიტომ რომ ორი ქულა შელოდებოდი. მესამე ჩელენჯში ჩვენი მიზანია ჩაწოდებული ბურთი ერთი შეხებით მივიღოთ და რაც შეიძლება ახლოს გავაჩეროთ დანიშნულ წრესთან. სულ გვექნება სამი მიღების საშუალება და ყველაზე ახლოს მდებარე ბურთი ჩაითვლება საუკეთესო შედეგად. ნიკა, სამიც დააგაქვს, აბა შენიც. აბა, ნიკა, წარმატებები, შევესწები, მაგარი პასები ჩაგახუტო. იდეალური პასია და იდეალური მიღება შეიძლება ყოფილიყო. გაიქცა. იდეა მაგრებს გაძლევს რა გინდა? არა, კაცი! იჯობია, იჯობია. აბა! აბა, მოიმე, ეს ხო ალბათ. რამდენია? 3.84 ნიკო. 3.84. 3.85 რა. რატო 4? 4. აა 4. არა, ეს იმედა თანკლი. უმატებდა, ეგ სამი დაგამატა. 6 სანტიმეტრი მეტი ვიტყვი შეჭირდა. სხვათა შორის აი ეს ბუცები ტურნირში შევიძინეთ და თქვენ შეგიძლიათ ესეთები შეიძინოთ. დავაი. აი ეს. ნახე რა დაგაწვა. იდეალური. დაგაწეპა. მოდი აქ შენი. აია გუგა. ნახე რა დამუღამა უკან მიდი. არა! კი განაგდე. ოდნავ უკან. აჰა! ნახე რა. მოდი, მოდი, მოდი! ხო ნახე რა, 10 სანტიმეტრი შეხედე რა. არც კი. 17, იეს. 17 სანტიმეტრი. გამოვიდა დედამ. აბა! მოდი. აი ეს უნდა გააჩერო. არა! იეს! ეს რა ნაგლია რომ ფალი. გაუზომოთ. ამხელაც ხარ. შენი ვასა, შენი ზომა. 2 და 20. თორნიკე 2 და 20. სამივემ ერთ-ერთი მომესთ რა. ზო, დავა. დააგდე. კაი ხარ. ოი, მაგნიტი გა. კაი ხარ. ატა. დავაი, აუტი. არა. გუგა მოიგო. იეს! გამიხარდა რომ ესე ჯიგრულად ჩაერთე ჩვენ ვიდეოში და ამიტომაც ძალიან კარგი გამოვა, ჯიგარი ხარ. მოდი, ეხლა კაის გეტყვი, ჩემ ერთ ქულას გადავწყვეტ ის ვიცი. თორნიკეს. აუ რა კაია, ესე სამართლიანად მოგვიწევს. გილოცო, თოკო, გილოცო. ესე თუ მოვიგებ თორე ამ გოლებით კი ვერ მოვიგებ. ბრავო, თორე. ამით კი ვერ მოვიგებ, გაიგეთ როგორ არის. შემდეგი სპორტი არის ჩოგბურთი, სადაც ჩვენს საჩოგბურთო უნარებს დატესტავს საქართველოს ეროვნული ნაკრების მწვრთნელი და კაპიტანი დავით კვერნაძე. შეგიძლია არ დაგვინდო ჩვენ ჩელენჯებში მაქსიმუმი ჩადო და გამოავლინოთ ჩვენ შორის ვინ არის ყველაზე შორს სპორტისგან. პირველ შეჯიბრში ჩვენი მიზანია რაც შეიძლება მეტჯერ დავაბრუნოთ პროფესიონალის მიერ დარტყმული ბურთი. თითოეული დაბრუნებული ბურთი უდრის ერთ ქულას, ხოლო მოგებული გათამაშება დაჯილდოვდება 3 ქულით. თითო მოთამაშე ითამაშებს ერთ გეიმს. გუგა რა წესები გვაქვს? ეს ერთი ქულა გამოუქნა. აი ნახე ყოველ გადაგდებაზე მეორე ქულას აგროვებს, მაგრამ იმედია შეუტევს, ხო? აი მოკლა. ნუ ეჰე. მეტი შეგიძლია. არ არის საჭირო. ქულებს აგრავებინებს რა. აა! ოი, ოი, ოი. აუტ, კმა! აუტ, აუტ, არა აუტი. აუტ! არა აუტი. კაცი იძახის აუტი იყო. ერთი. არა არ გვაწყობს ამ ხელა ამ სიგზე გათამაშებები. დაუსრულოს. რამდენი ქულას ავიღებ ჩვენ? აიაც. რამდენია? ერთი. ეს ქულა. აუ ცოტა თუ არ შეუტია. ამას ეს აუტი იყო? კი, აუტი იყო. 55 ბიჭო. არა, არ არის, კარგია. აუ, ნახე, ჩაუთვალა რა. ერთი პლუს. აი ხა ამ ქულით რო +1-ით დაემატა. ბრავო, ბრავო. მიდი ნიკა, აბა შენ იცი და რავი, მიდი რა ძმა. აბა ნიკა ვნახოთ რა შედეგს დაგვიდებს. იო, ერთი ქულა აიღო, მეტი აღარ უნდა. მორჩი. იო, ეყოფა, ეყოფა. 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 აბა რა, რა. Yes! ბრავო, დავით! Let's go, დავით! ერთი წუთი რა, ხელს ვიშლით. მიდი. აბა, აქეთ რა ხდება? საკმარია, საკმარია. არ გუნე, ეყოფა. აა. ეგრე რა. ვაუ! გაჯუ. ბრავო, ბრავო. მას სამი ქულა დაიმატა. კარგი ხარ ნიკა! Come on! აბა, აქეთ. ეყოფა. აუტ. ბევრია დავით, ბევრია. 40. კარგია ნიკო. ყველაფერი იქნესე წამეგო. ვაიმე როგორ დავიღალე ღმერთო. წავიდა. ქულა აიღო უკვე. ვა. ვინერსში არა, მაგრამ დაბრუნებაში მაგარია. აბა რა. აბა რა. ძალიან ანერვიულდა რა და კარგად თამაშობ. კაია, ეგრე მეც ვინერვიულე მაგრა. ნახე რა. აღარ მინდა რა. Yes! რა გათურა. სამი ქულა აჩუქე რა. აა. აა. ეს სტრაფია, სტრაფ. Vamos! რა გაგასწრებს შე ჩემო? Vamos იძახე და. რამდენია? ეისი გვინდა. ერთი უკვე კითხო. კაი, წამაგები და მაინც. გუგა მოიგე უკვე. ბრავო გუგა! აუ რა მარბენინა ჩა. არ დამიზალებია შეგეზო გაგეტარებია. გულები გაღებინა რა გინდა. აცილე კითხო. ეგ არის. ეყოფა. თავიდან ძალიან დაიწყე. გამან გიშველა ბადებ. ორი ქულა მე მოვიპოვე საბოლოო ჯამში, ერთი თორნიკემ, 0 ნიკამ. კაი, მაშინ გადავიდეთ მეორე შეჯიბრზე. მეორე შეჯიბრში ჩვენი მიზანია რაც შეიძლება მეტჯერ აუღოთ პროფესიონალ მოთამაშეს ჩაწოდება. იმ შემთხვევაში თუ არ მივცემთ ეისის ჩაწოდების საშუალებას, ანუ ჩვენს ჩოგანს შეეხება ბურთი, მივიღებთ ერთ ქულას. თუ მოვახერხებთ ბურთის მეტოქის მოედანზე გადაზიდვას, მივიღებთ ორ ქულას. ხოლო მოგებული გათამაშება ფასდება 5 ეროვნული ქული. შეგახსენებ რომ თუ ეისი ჩააწოდა ჩვენმა მარმა ამას მოიგებს კი. ხო ჩავარდა. ჩავარდა. ხუთი ქულა არ მისცე, არ გამაგიჟ. აუტ! გადაურჩით. გადაურჩით. ამომეღო რა. ვა! ვამო! მოიგო. შეჩა! ბრავო. ეისები გვინდა სასწრაფო რეჟიმში რა. ბუბლიკი თუ ვინ ჩააგდო? აბა ეს აიღე. არატო. აუტ! Let's go ვასა! აუტ! ჩავარდა. არა. არა? ვერ დავინახე. დიდი აუტი იყო. დაგვენძრა. ოი, მე კიდე ხუთი ქულა. ოი, მე რა იყო? ოუ, როგორ გავმაზე? ძალიან მინდოდა პროსტა. ოპ, ბიჭო, ყველაფერს იღებს ეს თუ. ამას ვერ ამოიტანს შანსი. ბრავო, კაი სლაისი იყო. ერთი ეისი დავამთავრე. ეს ვამას! ესენი გვინდოდა მანამდე. აი გუგას მაგრა გაუჭირდება. ისეთ გეხარ? სად გახარ მარ? ვამას! ბრავო, ბრავო. ბიჭო, რა არის? წავიდა აზე ხარ? აჰა. დაღოლ დავით. ეგრე რა შეგძლები? წავიდა ეს. აა. ახე მისცა საშუალება, მისცა. დავით მოიგე. მისცა საშუალება. ბრავო, ბრავო დავით. მე ვარ ცხერეზე აგიჭირთ. იმასთან გახურდი და. დავაი. კაი პადაჩი. მიხვდი ხო თოგო? ხუთი ქულა. მოიგე დავით! დავითე ისე მიგთხოვ? არის ნერვიულოდ. ბრავო დავით! იცის. ბრავო დავით! აბა აქედან ვცადოთ. აუ ნახე როგორ დგას, როგორ ვერ უნდა აიღოს, ვერ ხვდები. აუ ნახე. ფუ ჩემი. ვავრინკას ტანზე კი ხარ თოკო, მაგრამ ბექენდი ვერაა ვავრინკას. მეტი შემეძლო. კაი ვარჯიში იყო. სამივეს გვაქვს ორ-ორი ქულა და ბოლო გადამწყვეტი შეჯიბრი გვექნება ეხლა წინ. მესამე შეჯიბრში სულ გვაქვს 5 დარტყმა და ჩვენი მიზანია გავარტყათ რაც შეიძლება მეტ ბუშტს. მწვანე ბუშტი უდრის ერთ ქულას, მურჯი ბუშტი უდრის ორ ქულას, წითელი ბუშტი უდრის სამ ქულას. გაიმარჯვებს ის, ვინც ყველაზე ახლოს იქნება პროფესიონალი მოთამაშის ქულას. წავიდა პირველი დარტყმა. აუ, ქარმა ჩაზნიქა. ტექნიკაზე აკეთებს აქცენტს? კარგია დაარჯინა. რთულია, ძალიან რთულია. აუ, სამიანს გაარტყა. ბიჭო, ძალიან ქარია რა. ერთი უნდა გავარტყა. გახეთე. არა, ბრავო, ვამოს. რამდენია? 4. 5. ო, 5 გაგიჭირდებათ. გუგა ურტყავს. ცაცია. წავიდა. ქულები დააგროვე. ნიკა, რას ფიქრობ, გაარტყავს საერთოდ? მე მგონია ძაფს გაარტყა. იეს! სამი. აი, ღბალა, ბიჭო, აი. ამას ეყოფა, ესეც შეინარჩუნებს, ეყოფა. არა! ერთი წითელი გინდა და მიგებ. ერთი წითელი და მიგებ. ბრავო, გუგა. აუ, რა არის ეს? ნახე ეს ამას როგორ გავარტყა შეხედე. მე ჩვეულებრივად ურტყავ ფორჰენდს, დავაი. დავაი. ეგრე ურტყი შენ თოკი. ბადე ყველაზე ცუდია. ეგრე ურტყი თოკო შენ. ორი უნდა გადმოაცილო. აუ, კაია. გაშვები, გადმოაგდებ. ვივარჯიშებ მაინც რა. ბრავო! ეს არ არის ჩოგბურთი, ეს არის სრული მარაზმი და ვინც მოიგონა ეს თამაში იმას გავარტყი ყურის ძირში დაც. ეხა სამივეზე მეტი უნდა დავაგროვო. თორიგე შანსი აღარ აქვს ფიზიკურად. კარგი ხარ ერთი. აი, რა რთულია. ორი. შენი. ვა, ერთი გინდა და მიგებ. ერთი გინდა და იგებ. Yes! ეს არის სუპერ ჩოგბურთის ვარჯიში. დიდი მადლობა. კაცი. გიოცო ნიკა მაგრა ითამაშე ძალიან. დასრულდა ჩოგბურთის ჩელენჯი, დამაჯერებელი ანგარიშით 4 ბუშტით. 4 ბუშტქულით ნიკამ. აი ამ მძიმე ბრძოლაში 4 ბუშტქულა მოიპოვა. აი გამოვიდა საბოლოო ჯამში გავერთეთ, მადლობა ბიჭებს. აგაყენეთ, თორე მე გაყოფ გიჭირს. უკვე მიშველის. ორივე. სამაგეოთ მე მათემატიკა ვიცი ძალიან კარგად. თავიდან ცოტა დავიძაბე, იმიტომ რომ რაღაც გატყობდით რომ თამაშობდით ყველა და მე ისე აღმოჩნდა რომ ყველა ძალიან ნერვიულობდით და ვერ ითამაშეთ. მარტივად ესე აღმოჩნდა. მე კაიფე ვარ. მადლობა უღრმესი კიდევ ერთხელ. წარმატებას უსურვებ საქართველოს ნაკრებსაც და შენს. მადლობა და გელოდებით თამაშებზე. ამასობაში შეგახსენებთ 500,000-ისკენ მივიწევით. 500,000-ზე ავიდეთ პირველები. საბოლოო ჯამში 0 გამარჯვებით მესამე ადგილზე გავიდა გიორგი ჭყონია, ერთი გამარჯვებით ფეხბურთში მეორე ადგილზე გავიდა თორნიკე ჭყონია, ხოლო პირველ ადგილზე გასული კალათბურთსა და ჩოგბურთში გახდა ნიკანორ ვასის ძე. გილოცავ ნიკა, აი ეს ტიტული შენ. მოითავსე სადაც გაგისწორდება. გინდა იყოს შენი არა და თუ გინდა ბლეკ ანგუსი. რომელიც შენ გესიამოვნება ნიკა.